ხინით და სიცილით უნდა გავატაროთ რალამაზი დარია ამ გულსუხარია დარდი და ნაღველი ხარს გავატანოთ მას მიდიჰე ჩვენი დრო და ჟამი ყოველი წამი გავლიოთ ხინით და სიმღერით მას მიდი კარგო დრო არ დაკარგო ჩვენ ვიხარო და ხალხიც გავახაროთ გარები ჯარეკე ხდება ფაეთოს ჩარის სიარული მედლეთ უთრალია რა ჩვენი ბრალია თქვენი გახარება ჩვენი ბალია მას მიდიჰე ჩვენი დრო და ჟამი ყოველი წამი გავლიოთ ხინით და სიმღერით მას მიდი კარგო დრო არ დაკარგო ჩვენ ვიხარო და ხალხიც გავახაროთ საღამო მშვიდობისად ვიფასო მეგობრებო, მოგესალმებათ ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხართ და გვიყურებთ. დიდი მადლობა ჩემს მეგობრებს, ქუჩის მუსიკოსებს, რომლებიც დღეს მარტო ამ კომპოზიციით ნამდვილად არ შემოიფარგლებიან. ისინი მთელი გადაცემის მანძილზე დარჩებიან სტუდიაში და ჩემთან ერთად უმასპინძლებენ გადაცემის სტუმრებს. ეგეც არ იყოს ჩემი პირველი სტუმარი გახლავთ ნიჭიერი მუსიკოსი, რომელიც შექმნილი არასაკონცერტო ვითარების გამო სცენის ნაცვლად ქუჩაში უკრავს. და ვინ უმასპინძლებს მას ყველაზე უკეთ თუ არა ანსამბლი ქუჩის მუსიკოსები. ჩვენი პირველი სტუმარია ნიჭიერი მევიოლინე რამაზ შენგელია. რამაზ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ჩვენთან სტუმრობისთვის. ერთი რამ მინდა გითხრა თავშივე, რომ ჩვენ ქუჩის მუსიკოსები ყოველთვის ვცდილობდით რომ ჩვენი მხარდაჭერა და სოლიდარობა გამოგვეხატა ჩვენი კოლეგების მიმართ, რომლებიც ქუჩაში დგანან და იქ უკრავენ. და მოდი გავიხსენოთ აი ეს პირველი კომპოზიცია, როდესაც ჩვენ აი თქო სცენაზე გამოსვლისთანავე სწორედ ეს სულისკვეთება შევეცადეთ რომ გადაგვეცა მაყურებლისთვის. ამ ფონოგრამში კებმა სცენა რადიო ტელევიზია სულ მთლად წალეკეს ცოცხალი მუსიკოსები კი დაგვიქნიეს და ქუჩაში გაგვრეკეს ერთი და იგივე პასუხი აქვს ვისაც კი შევჩივლეთ და მივწერეთო თავში გვაგიხლიათ და მუცელში სამართებელი აგერ ქუჩა და დაკიდე და აქ იმღერეთო სვარაგაზადა ჩავაი საიცავი დეთერე დავსაი დრომადა გავიდო სარმა და ბერასუს რაკალმა რა მაინტერესებს იცი? აი შენსკენ როდის დაბერა მუსიკალურმა ქარმა და როდის ჩაერთე მუსიკალურ სფეროში? აი რა საკიდან უკრავ ვიოლინოზე? 7 წლიდან უკრავ ვიოლინოს. მუსიკალურ სფეროში აღმოჩნდი, აი მამაჩემი სურვილი იყო, რომ მესწავლა მუსიკა. მამაც მუსიკოსია ხო? მე როგორც ვიცი. კი, რა თქმა უნდა. და 7 წლიდან დავიწყე სწავლა. და რაც დრო გადიოდა, მეტად მიყვარდებოდა და დღეს ჩემთვის აი მუსიკა პირველია. დარწმუნებული ვარ ამაში. იცი რა მინდა გითხო? ქუჩაში რამდენი ხანია რაც უკრავ? ქუჩაში რაც უკრავ არის 3 თვე. აი სოლიდაგურით გისურვებ რომ სულ მალე მოგეცეს დიდი ასპარეზი, დიდი სცენა და თუ რაიმეში ჩვენი გადაცემა და აი ჩვენი შოუ და ჩვენი ერთად ყოფნა წაგადგება, მხოლოდ და მხოლოდ დიდი სიხარულის მომტანი იქნება ეს თითოეული ჩვენგანისთვის. ახლა კი ერთი რამ მინდა შემოგთავაზო. ჩვენს მევიოლინესთან, გუჯასთან ერთად ააჟღეროთ ერთი კომპოზიცია აქვე ჩვენი შოუს სცენაზე. რა თქმა უნდა.
დიდი მადლობა რამა შენგელია წარმატებები მინდა უსურვო მას ძვირფასო მეგობრებო ჩვენს გადაცემებში ყოველთვის ვცდილობთ ვიპოვოთ და წარმოვაჩინოთ ნიჭიერი ახალგაზრდები და მივცეთ მათ ასპარეზი თავიანთი შესაძლებლობების წარმოსაჩენად ნება მიბოძეთ წარმოგიდგინოთ ჩვენი კიდევ ერთი უნიჭიერესი სტუმარი ახალგაზრდა მომღერალი 14 წლის ანა უზნაძე მოგზანდიანა გამარჯობა დაბზანდი შენ გენაცვალე არ დაგიმალავ ჩემო მეგობრებო, როდესაც ანას ნამღერი მოვისმინე, თავიდან განცვიფრდი, იმდენად მომეწონა და რომ დავიწყე მოძებნა რომ გავიგე რომ უზნაძეა გვარად, დაურეკე ჩემს მეგობარს, ცნობილ მუსიკოსსა და ლოტბარს, დათო უზნაძეს და ვეკითხები რომ დათო არაჩვეულებრივად ღერის მეთქი ერთი გოგონა უზნაძეა გვარად და ხომ არ შეგიძლია რომ მომცე საშუალება რომ დავეკონტაქტო მას ხომ არ იცნობ შემთხვევით მეთქი ვისნობ კი არა თლად ჩემი შვილია აი ესე დაიწყო ნაცნობობა ანუ პირიქით არ მომხდარა ჯერ გავეცანი შენს ხელოვნებას და მერე დავეკონტაქტი უკვე ჩემ მეგობარს მე ვიცი რომ შენ ძალიან პატარა ასაკიდან ღერი მაგრამ მოდი ეს ამბავი მოუყვეთ ჩვენი შოუს მაყურებელს სიმღერა ალბათ როგორც ენა ავიდგი იქიდანვე დავიწყე გამომდინარე ჩემი ოჯახისგან თქმა უნდა როგორც ახსენეთ, მამა არის ლოტვარი, დედაც მომღერალი არის და სულ პატარაობიდანვე პირველი სიმღერა რაც იყო, მასწავლა მანანა სიმღერა ფილმი მანანადან. და შემდეგ უკვე დაახლოებით 3 წლიდან უკვე დავიწყე სიმღერა და სხვადასხვა კონცერტებზე, მამას კონცერტებზე მღეროდით ჩემთვის რაღაცებს, მე უკვე შემიყვანეს მუსიკალურში და ესე ნელ-ნელა განვითარდა. არაჩვეულებრივად ასრულებს შენ ინოლა გურგულიას რეპერტუარს, როგორც მის საავტორო სიმღერებს, ისე იმ ვერსიებს, რომელიც ამ დიდებულმა ქალბატონმა აჟღერა თავის დროზე და იცი რა მაინტერესებს, შენთვის როგორია აი ამ სიმღერების შესრულება? ინოლა გურგულიას სიმღერების და მისი ასე ვთქვათ ჩანაწერების თავისი ვერსიების ძალიან მომწონს და ძალიან ახლოს მოდის ჩემთან ეს სიმღერების ტექსტობრივი მასალაც და მელოდიური მასალაც. დიდებული. ეხლა მოდი აი ამ ყველაფრის დასტურად ერთი მშვენიერი კომპოზიცია, რომელსაც შენ ძალიან ლამაზად ვღერი, მოდი ორ ქუჩის მუსიკოსთან ერთად აქვე ჩვენ შოუში ავაჟღერო და ვნახოთ ერთობლივად რა მოხდება და როგორი ვერსია გამოვა. ჰა, წადოთ? ხოთ. აი დარარი გიგდება ლუღაზე და ხალი აი მოდი და გვერდზე და მამი ჯგდა თავშვენი მხარია რა კარგი ხარ რა კარგი შუშე ბარადამ ჩქეფარე როცა მუგდე გენაცვალე ძეგლად გადმომეფარე აი დარარი გიგდება ზოლიანი და ხალათი გულში არასდროს გაივლო ბიჭო ჩემი ხალათი რა კარგი ხარ რა კარგი შუშე ბარადამ ჩქებარე როცა მოგდე გენაცვალე ძეგლად გადმომეფარე ძინალ ჩემი ვარდი იღალ ახლა დარდი ხარ ახლოს აღარ მეკარები და განიდან გარები ხარ აბა მითხარ ჩემზე კარგი სხვა რომელია რატარარარარარა უშენობით არაკადი გამომელია არიცოდი და სიყვარული და რადამედებოდი ღამ ვიჩემ ქუჩაზე და რად დადიოდი აი და მან აი და მან ბაბადაბადაბადადადადაი გადი გენაცვალე შენ გზასეძიე თუ დეს მე მოგენადრო და სტუმრად მეძიე აბა მითხარ ჩემზე კარგი სხვა რომელია რატარარარარარა უშენობით არაკადი გამომელია არიცოდი და სიყვარული და რადმედებოდი ღამ ვიჩემ ქუჩაზე და რად დადიოდი აი და მან აი და მან აი ბაბადაბადაბადადადადაი
დიდი მადლობა ანა უზნაძეს, გზა დავულოცოთ და წარმატებები უსურვოთ მას. სხვათა შორის თავის დროზე სწორედ ახალგაზრდა ნიჭიერი დებიუტანტების მოძებნამ და წარმოჩინებამ მოულოდნელი და ძალზე სასიკეთო შედეგი მოგვიტანა. შეიქმნა ანსამბლი პატარა ქუჩის მუსიკოსები და ალბათ გახსოვთ, რა დიდი წარმატება ხვდა მას წილად. ანსამბლის ერთი გამორჩეულად ნიჭიერი წევრი ლუკა ციკლაური დღეს ოჯახთან ერთად ემიგრაციაშია და საფრანგეთში ცხოვრობს. ახლა ვიდეო ჩართვის მეშვეობით საფრანგეთიდან სწორედ ლუკა ციკლაური შემოგვიერთდება. მოგესალმებით იუმორინელები და მივესალმებით ჩვენი შოუს ტელემაყურებლებს. პირველ რიგში უდიდესი სიტყვოთი მინდა მოვიკითხო ჩვენი დიდი მაესტრო გია ბაღაშვილი. ჩემი ქუჩის მუსიკოსები და იუმორინას თითოეული თანამონაწილე. მოგეხსენებათ ემიგრანტობა რაოდნე რთულია და ნოსტალგიებით საოცარი. თითქმის სულ საქართველოზე მეფიქრება, როგორი საოცარი და ლამაზი სამშობლო გვაქვს. აი ნოსტალგია რომ შემომაწვება, ამ ჩვენს მამაპაპისეულ სიმღერას წავი ნახავთ. დიდი მადლობა შენ, ჩემო ლუკა, რომ შეგვეხმიანე, მიხარია რომ გაზრდილ ხარ და დავაშკაცებულ ხარ. ძალიან გვიყვარხარ ყველას და წარმატებებს და ბედნიერებას გისურვებთ. შენ და შენი ულამაზესი ოჯახის ყველა წევრს. ლუკას ვემშვიდობებით, მაგრამ ჩვენ ძვირფას მაყურებელს შევახსენებთ, როგორი დებიუტი ჰქონდა პატარა ლუკას დიდ საკონცერტო დარბაზში. Stai fronte a te. Stai fronte a te. Stai fronte a te. Stai fronte a te. ხოდახლის წინ ანსამბლ ქუჩის მუსიკოსებს კიდევ ერთი გამორჩეულად ნიჭიერი წევრი შეემატა. ეს გახლავთ დასარტყამი ინსტრუმენტების ნამდვილი ვირტუოზი გიორგი ღაღაშვილი. სწორედ გიორგის უთმობთ ახლა ჩვენი შოუს სცენას.
გიორგის დებიუტი დიდი წარმატებით შედგა იუმორინა 2018-ში, მიიღეს არაჩვეულებრივად, მოკლედ, კარგი ქართული მამა პაპური დებიუტი ჰქონდა. მამა პაპური იქნებოდა ცხადია, იმიტომ რომ მამასთან და პაპასთან ერთად გამოდიოდა. თუ არ გჯერათ, აბატონო, ნახეთ ეს გამოსვლა და თავად დარწმუნდებით. გიორგის უსმენდი და ესე როგორი ლაღი და ნიჭიერი ახალი თაობა მოდის. აი როგორი თეთრი შურით შურს მათი და ის პერიოდი, როდესაც მე აი ახალგაზრდა ვიყავი, მე თვითონ სწავლობდი და თან ვასწავლიდი, იმდენად გავუკადნიერი რომ ვასწავლი, თავსწავლე, როგორ ძნელი იყო ინფორმაციის მოპოვება, იყო სრული ვაკუუმი. გავახსენდა 90-იან წლებში ვასწავლი ბათუმის ერთ-ერთ მუსიკალურ სკოლაში კლასიკურ გიტარას. და ყოველდღე სიურპრიზებით სავსეა. ისეთ უცნაური ხალხი მოდის, ნუ მოსწავლეები ხო მოდის და მოდის. ჩვენი ერთ დღეს იღება კარები და შემოდის თეთრი პლაშით მამაკაცი სანდომიანი სახით და ისო ბატონო ხვიჩაო თქვენთან მომასწავლესო მეო კომპოზიტორი ვარო ძალიან კარგი დაწყებებებს წერო ნუ ყოველ შემთხვევაში მე ასე ვთვლიო გისმენთ მე ვთხარი მაგდებავთ ნოტებში მინდაო გადავიტანო რო დაუტოვო შთაომალო თეთრ რა კარგია მე ვთქვი ფორტეპიანოზე წერთ მე ვთქვი ნაწერებებს არაო აბა გიტარაზე წერთ არაო აბა რაზე წერთ ნაწერებებს უფშტვენო
არა. ხოლო სპედიტო მოგიყვებია მიღერებს. და შენ ჩაწერე. და სამცალია ღამის 11 საათზე ვამთავრე ბოლო სწავლებს და გვერდით კაბინეტში მუშაობს ჩემი მეგობარი, უნიჭიერესი მუსიკოსი, გიტარისტი, კონსერვატორია დამთავრებული, ბათუმის კოლორიტი, კომპოზიტორი, ვაჟა ტუღუში. და ვაჟა ესე ხათრიანი კაცი არ ეტყვის მიფიქრე ამას და ეს მის თეთრი პლაშით შევანარნარე ვაჟასთან და ვაჟა მეუთხარი მოусპილი ამ კაცს აი წინადადება აქვს შეხედა ვაჟა ახლა ხვიჩა მითხრა ხა მე აღარ მაკადრო ვარი არ უთხრა მოკლედ შევატოვე ეს კაცი გამოვედი სულ დამავიწყდა ამ კაცს არსებობა ხედა ყოველ საღამოს შებოდის თეთრი პლაშით ასე შედის ვაჟასთან კაბინეტში ერთ საათში მიატოვეს ვაჟა ერთი კვირა დადის ერთ დღეს შევაღე ვაჟას კარები რა ხდება რა შევიან შევერე გავახტარები და ვაჟა ასე აქცევი ზისანო და ფურცელი უჭირავს ხერხში და ფანქარი და ეს კაც თავზე არდგას პლაში არ იცვლება არა მასერა ვიბრატო დიდი ჩიკი არის ერთ შედიებას მე და სევიჩკა შოუყარი აკენკეთ მე უთხარი დარ დუბაძის ბეგლარა მეწისკვილის არ იყოს ესე ბეგლარასო სიტყვა არ მოუბრუნდებოდა თავის წისკვილი არ ეხსენებიო და მეც გიტარა და მოსწავლე და ესეთი რო არ ვახცენო ესე ის ისტორია არ აქვს იგივე თემა ისე მუსიკალური სკოლა აბარბალებული 90-იანი წლებია სალიარკისური აგვდის ყველას და კარები იღება და შემოდის და ასე ჯიჯგვი ანდროიდივით კაცია შემოდის ისესო ვერაბუნებს ასეთი იდაბი ტუმბოჩკასთან დადე და დატენე რა ასე ტიპი შემოდის და შეიძლება ხوار დავაშავებ სახია გამარჯობა გაგიბარჯო მეო კარატისტი ვარო ძალეს ასიებოდო მევთხარი თქვენთან რომ საქმიანი წინადადება მაქვს გიждდებოდი საქმიანი წინადადებით 90 წლებში რომ მოდიოდნენ ესე ანკრიშობას გთავაზობდნენ რაღაცა კი კარატისტი საქმიანი წინადადება გასალახი არ უნდა მყავს გისმენ მევთხარი გიტარა უნდა მასწავლო და მეო კარატეს გასწავლი არა შეიძლება კიოკუშინკაი რა ქვია კიოკუშინკაი შენ კარატისტი ხარ და შენ კარგად გაქვს შეთავსებული გიტარა და კარატე ხო ზოვანი მე დედამიწა რომ თან ერთ-ერთი ყველაზე ძალისმიერი სტილია ძალისმიერი სასწაული მე რომ მომიყევი ახლა რომ ამიხსენი კაი ხო რა აქაც გადაბარჩინა ვაჟატუღუშმა მე არ მცალია მე ვხარი აქ ვაჟატუღუშია მე ვხარი ვერტოთახში და ვაჟასთან მიბრძანდი და ის გასწავლის და ეს ბარტერი მოახდინე ვაჟასთან მე საქმე ეწერა და ვაჟას მიშვეული იყო ხარ ვიშოუგდები ხარვის და ვაჟა მე ვთქარი მიიღე ანდროიდი მაგრამ ანდროიდი არ ვიცოდი სიტყვა ახლა მაშინ არ იყო ანდროიდი სიტყვა გადის დღეები რაღაც პერიოდი გადის და ვაჟას ოთახიდან ისმის ლამაზ კლასიკის სიჩუმე და უცებ სიჩუმე და უცებ ისევ ეს ამბავი ორჯერ მომყალბად გასასვენებელი ვიქნებიან შემოხვიჩა, მოდი შემდეგი სტუმრები შენ თავად გამოაცხადე, ვინაიდან იმ სფეროს წარმომადგენლები არიან, მთელი ცხოვრება რო შენ ემსახურები. დიახ, ემსახურები და შემწირე თავი 10 წლის წინ 13 წლის პატარა ლამაზ ლოყებიანი და თვალებიანი და გამოხედვიანი ბავშვი მომიყვანეს ესო ვაშინგტონიდან ჩამოვიდაო. პატარა ქართველი მამუკა გოგიბერიძე ბათუმში. ბათუმში დასასვენებლად დადიხარ ადამიანი რაღაც მზეს, ვა, კოღო, ემე რაღაცა და მამუკა. ბავშვი ხა ბავშვი ყორო ვარს გიტარაზე უნდა ბავშვი სწავლა. აი ვაზე ვიჯექი და მიფიცხებული ამ მზეს და ამეცადინებდი ერთი თვით ჩამოდიოდა ესე ამერიკი და ჩემთან გაიარდე ერთ თვიან კურს, მერე წავიდოდა უკან ამერიკაში, ერთი წლის მერე კიდე ჩამოვიდოდა, სულ ბათუმში უმიზდებდა. მე რო ბათუმში ვიხარ. და დღესდღეობით გაიზარდა, დავაშკაცდა და ჩვენიერი გიტარისტია. ახალგაზრდა, ბრწყინვალე გიტარისტი ჩამოაყალიბა ტრიო გოგიბერიძეების თავისანად ესაო მოძებნა ტრიო G
სამიო გოგი ბერიძეა. სამიო გოგი ბერიძე. ებაბი მოდი წარმოგიდგინოთ ტრიო G და მეც მათთან ერთად დაუკრავ თქვენის ნებართვით გავკადნიერდები. მოდი შევუერთი მაშინ და ავაჟღეროთ აქვე ერთი კომპოზიცია. სიამოვნებით. სხვადასხვა ჩვენს ერთ-ერთ გადაცემაში ხვიჩას მიერ შესრულებულ სიმღერას ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და სოციალურ ქსელში ხშირად გთხოვენ ხოლმე მის გამეორებას. რაზეც იმედია ხვიჩა უარს არ გვეტყვის და ჩვენი ბიჭების შეუერთდებიან მას. $921 წელს წელი მას და ჯანდაბა შემოვიდნენ წითლები და ატყდა დავიდა რაბა რომელ პარტიას ეკუთვნის ეძგვერაძე ბარნაბა ეხ რა დრო იყო მოკლედ გეტყვით სათქმელს ვინც წითელი არ იყო შავად ქონდა საქმე საცოდავი ბარნაბა უპარტიო ყოფილა ამ პასუხმა წითლები ერდაკმა ყოფილა კომისარმა ჩეკისტეს ბარნაბაზე ანიშნა ეს მოხსენით მის ადგილას
ჩვენს პარტიელს დავნიშნავთ წავიდა და წავიდა მნიშვნელოვან სკამზე პარტიული თუ არ იყო არავის დასვამდნენ ამიტოა დღეს რომ ჩვენში პარტიების სვენა ზოგი ამისკენა და ზოგიც იმისკენა ყველა ზემოთ მიწევს ერთიანი ფიქრები ქვაქვაზე ნუ დარჩენილა მე თუ იქ არ ვიქნები ქვაზე ნუ დარჩენილა მე თუ იქ არ ვიქნები ხო და ნუ ავყვებით ვინც მაგ გზით წასვლას გვავალდებულებს ნუ გავყვებით ავანტიურისტ სკამდამოკიდებულებს არავისი არ ესმით უნდათ რევოლუცია შვილო რევოლუციას კარგი რამოუსია ჩვენს გარშემო მტერი ხარობს ეგრე ვერ გადავრჩებით ჭკუა თუ არ მოვიხმარეთ უსამშობლოდ დავრჩები ერთად დავდგეთ ყველადი და თავში არ გვივარდეს ყველა სკამზე უფრო მეტად ეს ქვეყანა გვიყვარდეს ჩვენი ხალხი და ქვეყანა თავზე მეტად გვიყვარდეს სიხარული წავსეა დარდიბანდი კაცის სესიასეა ისიც ცელა უზილობა ფარსია ღამებრილა დოფიგდილი სავსეა ღამებრილა დოფიგდილი სავსეა რანინაინა ნანინარინარინაინა Ra-ni-na-na-na-na-na-na, na-na-ni-na-na-ni-na-na, na-na-ni-na-na-na-na-na, na-na-ni-na-na-na-na-na, na-na-ni-na-na-ni-na-na. Ra-ni-na-na, na-na-ni-na-na-ni-na-na, na-na-ni-na-na-na-na-na, na-na-ni-na-na-na-na-na, na-na-ni-na-na-ni-na-na. Moqlare khare ganapedres quisixa, essa zamprogi peshkasho girsixar. Siamo vattobepnat khazars datebs Mierdat zlav im nahirat vanatem Mierdat zlav im nahirat vanatem
Აქეთ გორასაც იცავ იქით გორასაც რასუსამ აკიდებულ ბიცამ ფარსა დავატენებ ლაფსუსამ ასვით რარკინას დავღეჭავ ნაუ კედიდი თახლაფსუსამ რასამარ ჭირდები იშველი პიცავა საქმე ასადა გაიქცევა ამათის ახვალეს სუბსტიტივაზე ავიგიდე აგირმოსვილი მე შეუშიდე ცხამდენი მიწის ქვეშ ვარ კიდე შოუერ საქმე აღარ ისი სიტუაცია არ ჭირდება ფიცი ფიცი მაცური ცვიცი მშვიდობები და ყოველივე საუკეთესოდ გისურვებთ. შევხვდებით სექტემბერში ახალ სატელევიზიო სეზონზე ახალი პროგრამით.